მოგესალმებით უფროსებო და პირველ კლასელებო, მოვიკითხე როგორ ახართ ხო? როგორ ხართ? თქვენ შკვიანდებით ხო? ალექსანდრესავი. მაშ ასე. მინდა გითხრათ რომ ეხლა მეოთხე ციკლის შემდეგი გაკვეთილი გვაქვს. 32 გაკვეთილი გვაქვს. 33 გაკვეთილის შემდეგ ვეღარ იცნობთ. თქვენ პირველ კლასელს შვილიშვილებს. მაშ ასე. სამი ნაწილისგან შედგება ჩვენი გაკვეთილი. თანაწამყვანი გახლავთ ჩემი შვილიშვილი პირველ კლასელი ბატონი ალექსანდრე კახიანი და სამი ნაწილისგან პირველი არის რას გვიამბობს ნახატი ძალიან საინტერესოა სადაც კითხვების დასმას უნდა მიეჩვიოთ პასუხების მოძიებას და ასე შემდეგ სხვადასხვა ვარიაციების კითხვების მეორე გახლავთ სახალისო ამოცანები და გამოცანები როგორ გადადის ლოგიკურად მსჯელობით ამოცანებია როცა მათემატიკური მოქმედებებია მარტო და გამოცანებია როცა ლოგიკურადაც სხვა რაღაცებსაც უნდა მიიღწე. მათემატიკური და ლოგიკური. ხო, ორი რაღაცა ერთიანდება ერთმანეთთან. და ბოლოს ეს გახლავთ ჩემი, შენი, ჩვენი მრავალენოვანი დედამიწა. მაშასე. მაშასე მეორე ნაწილი ჩვენი პირველ კლასელთა აკადემიისა, ეს არის შემოქმედებითი ნაწილი. ადამიანებმა იციან რომ პატარებმა პირველ კლასელებმა რომ ადამიანებს ცეკვავენ სხვადასხვანაირად, ცეკვავენ საქართველოში, ცეკვავენ სხვა ქვეყნებში, სხვადასხვა მელოდიაზე ცეკვავენ. რატომ ცეკვავენ ადამიანები? როდის ცეკვავენ? როცა უხარია. როცა ზეიმია. ხო, როცა ეს არის რა ქვია, დაბადების დღეა. როცა დაბადების დღეა, როცა ისვენებენ. ქორწილში ცეკვავენ? ქორწილებში ცეკვავენ. ქართველები გეთახმები აბსოლუტურად. როცა წარმოდგენა. ცეკვა არის შემოქმედება, კულტურა, ხო მართალია. არიან კარგი მოცეკვავები, ხო? ხო გინახავს ტელევიზორში, რომ კარგად ცეკვავენ. არა მუსიკოსია. მე მოცეკვავეებზე გეუბნები. არიან მოცეკვავეები და შენ გიყვარს ცეკვა? და გამოდიხარ, მაშ მოდი დავიწყოთ, ხო ზოგიერთი ცეკვები გამეშეო. ქართული ცეკვა ძალიან ლამაზი ცეკვები გვაქვს. აი ხა ეს რა ცეკვაა? ეხლა როგორ ვიგდე? აი ეს არის ქართული ცეკვა. ქართულ ცეკვაში ბიჭი და გოგო ცეკვავენ ერთმანეთს. და ეს ბიჭი ჰარმონიულად ცეკვავს, ვაჟკაცურად ცეკვავს. გოგო როგორ? ჰაერო. ჰარმონიულად. არის კიდევ აი ეს არის თიულური ცეკვა. აჭარული ცეკვა თუ გაგიგონია? აჭარული. როგორ არა? დედა შენს გვიცეკვია აჭარული, გასვოს? აჭარული აჭარული ცეკვებიც არსებობს. მოდი ახლა გადავიდეთ სხვა ქვეყნების ცეკვას. აფრიკული ცეკვები, ცოტა სხვანაირი მუსიკებია. გესმის ხრები? აფრიკული ცეკვები, სულ სხვანაირი. არიან კიდე ინდოელების ცეკვები. გახსოვთ ჩვენ ვიცებთ ერთხელ, აი ეს ხელები რო ქონდა გაკეთებული და ზოგჯერ შუბლზე ხალი აქვს. ხო მართალია? ინდოელი ცეკვები, სულ სხვანაირი ცეკვებია. კიდე როგორი ცეკვები არსებობს? ეს ბრაზილიური ცეკვები როგორია? ცეცხლია? ცეცხლათებია. ეხლა რა მინდა? გასწორდი ალექსანდრე, რამდენი ადამიანი გეტყვით. გასწორებთ, დაჭირდა ამას ვლაპარაკეთ ჩვენ. უფროსებო, მინდა გითხრათ, რომ ძალიან მალე გამოვა პირველ კლასელთა აკადემიის ციკლი. სადაც თქვენ ბავშვებთან ერთად გაიგეთ ცეკვის კულტურას, სადაც შეძლებთ ნახატების გაკეთებას, წარწერების გაკეთებას და ასე შემდეგ. კიდევ როგორი ცეკვებია? ხო, დაუცილებლად იზრუნეჯიში ჩაერთვეთ, იმიტომ რა ეთის? სწორია. კიდევ როგორი ცეკვა არის ცეკვებს? საბალეტო ცეკვები. განსაკუთრებული ხელოვნება ბალეტის ცეკვა. კიდევ ცეკვა არის ბალეტის, რომელიც აკლია. ბალეტის გარდა არსებობს სხვა ცეკვები, რა თქმა უნდა.
ეს არის კლასიკური ცეკვები. Tango, salsa, rumba. კიდე რომელი ცეკვებია? კლუბებში როცა ყვავენ, თანამედროვე ცეკვები? ხო, რაღაც მოძრაობებს, რა გააკეთე მოძრაობები? რიტმული ცეკვები, თუმცა ჯანმრთელობის ყველანაირი ცეკვა გააკეთე. მაშინ ასე, მოდი დღეს ამით დავამთავროთ და გადავიდეთ შემდეგ ნაწილზე, მათემატიკა, ძალიან სახალისო მოცარდი და გამოსახი. აბადროებით, ცეკვი წავიდეთ. ჰოპ! ძალიან ჭვიანები ხართ, ლოგიკურად მისჯელობა შეგიძლიათ. მოდი დავიწყოთ. დავიწყოთ. თუ და მაშინ, ასე ქვია ამ ნაწილს, თუ და მაშინ. თუ პირველი შესაკრები 15-ია, მოდი გავყევი, მოვყვები ადამიანებს. ეს ყველაფერი ალექსანდრემ გააკეთა. 15-ია. მეორე შესაკრები პირველზე. რამდენიც ნაკლები? ერთი წამით. მოვყვები, საიდან მიიღეთ 12? პირველი შესაკრებია 15, მეორე 12. ჯამში რამდენი გამოდის? 27. და აუცილებლად მივუთითებ ბავშვებს, რომ უნდა გააკეთოთ თანმიმდევრობით. პირველი შესაკრები მე გამოიანგარიშოთ მეორე და ამის შემდეგ მიყავთ ჯამამდე. ერთიანად ვერ ვიყავ. საკლები და სხვაობა. საკლები და სხვაობა. შესაკრებთა გადადაცვლებით რა არის ცვლება? შესაკრებთა გადადაცვლებით? ჯამი არის ცვლება. ჯამი. დავედით ახლა მეორეზე. მეორეს ვაკეთებ. თუ საკლები არის? ამის სხვაობა ამის ეს არის? დავიწყო. ახლა ის სხვებს უნდა ავუხსნა. თუ საკლები არის 44, მაკლები კი საკლებზე რამდენი ნაკლებია? 9 ნაკლებია. ანუ რამდენი ყოფილა? 35. ეს გააკეთა ალექსანდრემ თანმიმდევრობით. პირველ კლასელთა აკადემიის წიგნში მოცემული გექნებათ სავარჯიშოის, იმიტომ რომ ეს წიგნი არ არის მარტო წიგნი. იქნება სავარჯიშო წიგნი რეული და გადამოწმება თქვენი პირველ კლასელის აზროვნების განვითარებისა შეგეძლებათ იწვნე ჯინზე. და იქ იქნება შეფასება განვითარების. გამოვიდა რამდენი? სხვაობა არის 9. ოჩა. ეხლა შემოვატრიალოთ დაფა, შემნახე ეგა. შემოვატრიალოთ. იქეთ მოვიდეთ ეხლა. შემოვატრიალოთ. ეხლა გავართულებ, ოდნავ ვართულებ ჯელობას და სასაურია. ის სხვადასხვა ზაფხულშიც უნდა მოამზადოთ ბავშვები მეორე კლასისთვის. შენახე ახლა ეგ ცარცი სადაც აქვს. სამი მეგობარი, ასე ქვია. სამი მეგობარი დავიწყე. რა ქვია ამ მეგობრებს? სამი ია და ლელა მეგობრები არიან. ია ლია და ლელა მეგობრები არიან. მოუყვები. მამა, ლელა მეგობრები არიან. მეგობრები არიან. მე ავიდე სოკოსტაკების მინდორში ყვავილების, გვირილების დასაკრებად გავიდე. დასაკრებად. იამ რამდენი დაკრიფა? 13. ლიამ იქ მოუყვები. რამდენი? ესე იგი გამოვიდა? სწორია. ხოლო ლელამ? ლიაზე. 15, ანუ? ყველა ერთად ჯამში რა გამოვა? ყველა მერად რამდენი დაკრიფა? საიდან გაიგე? საიდან გავიგე და 13 დაუმატე. 20 და დაუმატე და 5. გამოვიდა 53. ოჩა. და შემდეგი. ორი ძმა და ერთი და. ასე ქვია. ორი ძმა და ერთი და. ნახეთ, ცნობი სახელები კი ქვია, ხო იცი? ალეკო და ბექნუ ძმები არიან.
ალეკო და ბეგნუ ძმები არის. კესანი კი მათი უმცროსი და იყო. ეცა ყველაფერს უშემოხაზა კაცო. შენ მოგეწონა ის შემოხაზვა და ყველაფერს ხაზავდა ტალდა. ღაზა. მათი და თითოეულ ბავშვს ბებიან დილით, თითოეულ ბავშვს ბებიან დილით 12 კანფეტი მისცა. არ გინდა ამდენი შემოხაზვა, დააცავდე მაგრამ 12 კანფეტი მისცა. და უთხრა მთელი დღის განმავლობაში ცოტ-ცოტა ჭამეთო. ცოტ-ცოტა რო გეღოთ. მახერაგრამა ალეკო 7 კანფეტი შეჭამა. 7 კანფეტი შეჭამა შუადღემდე. რამდენი დარჩა? სწორია. ბექნუ გადასასვლა 5. 7. ხოლო კესანე დააგებონა 10 კანფეტი. 2. სწორია. რამდენი დარჩა საერთო ჯამში? და პლუს და გამოვიდა სულ 14. სწორია. დიდი მადლობა ბატონ ალექსანდრე. დიდი მადლობა. აი ასე თანმიმდევრობით მიაჩვიეთ, ეს რთული შემოქმედებითი პროცესია, მაგრამ ყოველდღიურად უნდა ივარჯიშოთ. და ავარჯიშოთ მათემატიკაში, ლოგიკურ აზროვნებაში თქვენი შვილი და შვილიშვილი დაიმშვიდობენ და მესამე ნაწილი გრჩება. ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია პირველ კლასელთა აკადემიისა, რადგან აქ სწავლობენ წინადადებებით კითხვას, ხმამაღლა კითხვას, გამართულად კითხვას, ხომართალია და თანაც ეცნობიან დედამიწას და წაკითხვის გააზრებას ეჩვევიან. ახლა სპეციალურად შევარჩიეთ 32 გაკვეთილისთვის ინგლისს. აბა ეხლა შენ ისმენს მთელი საქართველოს პირველ კლასელი. დავიწყოთ. ინგლისს. ხმამაღლა იქით და გისმენთ. დედამიწას ველად გავრცელებული ენა ინგლისური. ქართული ინგლისური ენა სიტყვები. ინგლისურად ინგლისელები გარდა ძალიან ბევრ ქვეყანაში უამრავი ადამიანი სწავლობს. ინგლისი ლონდონში ძალიან დიდი ხისტი, დიდი საათი იქნება. ეს საათი დღესაც ზუსტად მუშაობს და მთელ მსოფლიოშია ცნობილი. ინგლისში ძალიან უყვართ ფეხბურთის რაგბის და გოლფის თამაში. როცა წამოიშლები და ლონდონისკენ გამიგზავრები, გოლფის წარმოება არ უნდა გაგწეს, რადგან იქ ხშირად წერილს. მისით ხშირად იცის ინგლისში. ყოჩა, ასე ტიპულად პირველ კლასზე. მაშასე, მეორე ნაწილს ახლა შენ წაიკითხა თუ მე დავწავიკითხო? მაშინ შენ მოიმზადე და მე კითხვებს დაგისვამ, კარგი? კითხვებს. აი როგორ უნდა ასწავლოთ კითხვები უფროსებმა? მოიმზადე. როცა წარმოიზრდები, ცნობილი შერლოკ ჰოლმსის თავგადასავალი აუცილებლად წაიკითხე. დაინტერესდება. ეგ კაცი ლონდონში ცხოვრობდა და ბასკერვილების საშინელი ძამის ამბავი მარკაცმა გამოჩნდა. გენიალური ინგლისელის უილიამ შექსპირის ულამაზესი ნამბობი, რომეო და ჯულიეტაც ძალიან მოგწონდა. რომეო ბიჭია, ჯულიეტა გოგონა. ვაშლის ხის ძირში ჯდა ისააკ ნიუტონს კი მოულოდნელად თავში ვაშლი წითელი ვაშლი დაეცა. ხო იცი გაბო? ინგლისელი ნიუტონი ჩაფიქრდა, ნეტავ რატო დამეცა თავში ვაშლიო და საოცარი დასკვნა გააკეთა. აიზიკ ნიუტონი? ისააკ ნიუტონმა საოცარი დასკვნა გააკეთა ვაშლი რო დაეცა. საინტისტი აიზიკ ნიუტონი. ერთი წამით.
აი დაახლოებით ისეთი შენ რომ აკეთებ ხოლმე საოცარ დასკვნებს მათემატიკაში. ანუ შენს გენიოსი ხარ და ისააკ ნიუტონის გენიოსი იყო. ეხლა მოდი შეგეკითხები. რატო უნდა წაიღო თუ ლონდონში წახვედი ხოლგა? იმიტომ ხშირად წვიმს. და დაგჭირდება. რისი თამაში უყვარს სპორტიდან ინგლისელებს? რა თქვი? აი წერია, რისი თამაში უყვარს? ფეხბურთის, რაგბის და გოლფის, აბსოლუტურად გეთანხმები. ინგლისის დედაქალაქია? ლონდონი. არა მარტო ინგლისის, არამედ მთლიანად დიდი ბრიტანეთის. გეთანხმები. ვინ იყო შერლოკ ჰოლმსი? შერლოკ ჰოლმსი, აქ წერია, კაცი ლონდონში ცხოვრობდაო. როცა წამოიზრდებით, ცნობილი შერლოკ ჰოლმსის თავგადასავლები აუცილებლად წაიკითხე. ვინ იყო და რაღაც გამოიცნო? გამომძიებელი, გამოიცნო ბასკერვილების ზარების საჩინდება. მოდი ხა დავამთავროთ ჩვენ საუბარი. დანარჩენი პირველ კლასელთა აკადემიის სიში ნახეთ, დავემშვიდობოთ. ნახვამდით და აუცილებლად იკითხეთ ხმამაღლა, უფროსებთან ერთად, თუ რამე ვერ გაიგებს, ვის უნდა შევკითხო? უფროსებს. მშობლებო და უფროსებო, ოჯახებო. კიდევ ერთხელ მოგმართავთ და არ მომწყინდება ამის თქმა. აღიარეთ თქვენი პირველკლასელი პიროვნებად და მოიპყარით როგორც თანასწორს. შეხედეთ მას როგორც საქართველოს მომავალს. სასურველია პირველკლასელებს სწავლა, მასწავლებლობანას მხიარული თამაშითაც შევაყვაროთ. თანაც აუცილებლად ჩაერთეთ იზრუნე ჯიში. იზრუნე ჯიში აქტიურად ჩართულ მშობლებს და ოჯახებს თქვენივე შვილის განათლების პირადი მენეჯერი გეყოლებათ, რომელიც თქვენ და თქვენ შვილებს ყველა სიძნელის მარტივად გადალახვაში პირადად დაგეხმარებათ. იმეგობრეთ ჩვენთან.